მოგესალმებით ჩემო რადიო მსმენელო. ეს გახლავთ კასპის ხმა, მე კი გახლავართ მისი ერთ-ერთი თანაწამყვანი მაია ქესაური. გრძელდება რუბრიკა, რაც ეხება კასპში სპორტ კომპლექსს და აქ არსებულ აქტივობებს. დღეს ჩვენ სტუმრად გვყავს სპორტის დამსახურებული მოღვაწე, დიახ, ბატონი ალექსანდრე ეს ხუციშვილი და არის ეს ჭიდაობის მენეჯერი. გამარჯობათ ბატონო ალექსანდრე და შემდგომ თამაშების მენეჯერი, ხო, სპორტული თამაშების მენეჯერი ბატონი ჯუმბერ სიდამონიძე. ორივე ჩემთვის ხართ ძალიან სასურველი რესპონდენტი, იმიტომ რომ თქვენ ფაქტიურად უნდა ისაუბროთ ისეთ აქტივობებზე, რაც ინფორმაციის კუთხით კასპელებისთვის ძალიან საინტერესო იქნება. პირველ რიგში დაუთმოთ დრო ბატონ ალექსანდრეს და თქვენ გვესაუბრეთ, თქვენ ხართ ამჟამად იმ პოზიციაზე ჭიდაობის მენეჯერი, როგორც აღვნიშნეთ და თუ გვესაუბრებით აი უხუცეს გამორჩეულ სპორტის ამ სახეობაში სპორტსმენზე და ვის მოიაზრებთ და ვისზე გვეტყვით მოგესალმებით მეგობრებო. ინფორმაციას ვიზე მოგვაწვდით. ჩემი გადასახადია, რასაც ვარჯიშობდი არის გამორჩეული სპორტსმენები იყო იოსებ მაღალაშვილი. ჯიმშერ ხორბალაძე. დიახ. სახელოვანი ბიჭები, ეხლა ჩამოთვლა ძალიან ცოდს წაგვიყვანს, მაგრამ სადაც ვარჯიშობდი, ვისთან ვარჯიშობდი ძმობაში, მეგობრობაში, იოსებ მაღალაშვილი იყო მსოფლიო ჩემპიონი, მრავალი საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ორჯერ სპარტაკიადა აქ მოგებული, სპარტაკიადა მაშინდელი საბჭოთა კავშირი იყო. ეს პატარა საქმე არ არის, 8 წელიწადი, როგორ ეიმეფო სამბოში თავის წონაში. დიდი ტიტულოვანი იყო. ასევე ჯიმშერ ხორბალაძე ჩვენი წინამორბედია, მაგრამ ერთად ვარჯიშობდით, ბევრ რამეს გვიზიარებდა დღესაც ჩვენთან მუშაობენ ორივენი. ორივე კარგად არის, ჯანმრთელად არის? ჯანმრთელად არიან, ნუ იოსებ მაღალაშვილი როგორც სპეციალისტი ისეა, მაგრამ ის მომქმედი მწვრთნელია თქვენ წარმოიდგინეთ, ჯემალ ხორბალაძე. ბატონო ალექსანდრე, თქვენც თუ ჭიდაობდით? მე ვჭიდაობდი, ყველა სახის ვჭიდაობდი. ქართული, სამბო, თავისუფალი. სამივე ტიტული მაქვს სპორტის ოსტატობისა. და გყავდათ მოწაფეები? როგორ არა მყავდა კაცო, ქვეყანა მაშინ რომ მაპატიეთ ამ გამოთქმაზე, მე თავისუფალსაც კი მაშინ ერთიანი ვარჯიში იყო. მე და ირულიძე ვიყავი ზელიმხან ირულიძე. ეხლა ცოცხალია ეს ვეტერანი კაცი 85 წლისა არის. და სადცა ვინმე გაიზარდა მაშინ ეს ტიტულოვანები. დიახ. რა ვიცი, ჩამოთვლა ცოტა ჯანიაშვილი ბადრი, სოსო იაშვილი, ცხონებული გამხიტაშვილი ვანო, ჯემალ გუდიაშვილი, ევროპის ჩემპიონი, ამირან ობგაიძე, აი ესეთი ხალხი თუ ჩვენ ხელში გადიოდა გენაცვალე. ეხლა დანაწევრებულია ყველა თავისი ყანა. მაშინ ერთიანად იყო ხოლმე რატომღაც იზრდებოდნენ თავისით, როგორ გითხრა, ესე თითქმის ორ კაცი გადაიდიოდა ეს ისა და იყო კიდევ წარმატებული მოჭიდავე ბეინაშვილი გიორგი. დიახ. რომელიც 81 წლისა არის და იმ წუთში დგას და ბავშვებს ავარჯიშებს, აი ერთი 30-35 მოსწავლე ყავს. ამ სპორტ აი ამ წუთში დგას და ესეთი აი როგორ ენერგიული და დაუძარელი კაცი. მოხუცს ვერ ეტყვი რა რომ დაინახავ. ავარჯიშებს როგორც ახალ შემართებით. ისე რომ ძალიან ბევრი ის არის წარმატება კასპის რაიონისა და ეხლა ახლანდელ დროზე თუ შეკითხვას მომცემთ კი ბატონო. აი იყო ვიურტუოზი ქართული ჭიდაობისა ნუგზარ მამულაშვილი. დიახ. ერთ-ერთი ოსტატი ბრწყინვალე, რასაც ეძახიან ვარსკვლავი იყო ქართული ჭიდაობისა. იყო მაშინ ბევრი აი ჯანიაშვილები, აგრე პაპინაშვილები, ეხლაც ის პაპინაშვილის ბიჭები არიან მსოფლიო ჩემპიონები და გრანდები რო იტყვიან. ეხლა ის პატარა მოქმედებს კიდევ. შარშან მოქმედი სპორტსმენი ამჟამად დაკავებულია ამ სახეობაში ჭიდაობის. უკვე ისეა რომ ვეტერანებში გადავიდა. ის დიდმა დაანება თავი. ანუ მამის კვალს გაყვნენ. გაყვნენ მამის კვალს. და ყავთ ალბათ მოწაფეები და ზრდიან მომავალ თაობას. კი, და სხვათა შორის პატარებიც ეძდებიან ისეთები, რომ ალბათ მომავალის იმედი გვაქვს ჩვენ. კი, რა თქმა უნდა, მომავლის იმედი არასოდეს არც დავკარგავთ და გვექნება მუდამ, იმიტომ რომ თქვენ ისეთი ფაქტები აღნიშნეთ, რომ კასპის მუნიციპალიტეტი. ყველაფრით, აი ნიჭიერი ხალხით რო ძალიან განებივრებულები ვართ და სპორტის სახეობაშიც თუ ესეთი წარმატებულები ვიყავით, ჩემო რადიო მსმენელებო, ეს არის ყველაზე დიდი სასიამოვნო ჩემთვის და სასიხარულო ფაქტი. შეგიძლიათ რომ პარალელი გავავლოთ აი ძველ თაობას და ახალ თაობას შორის, აი ამ ქართული ჭიდაობის სახეობაში, თუნდაც დატვირთვის კუთხით, თუნდაც აი ფორმატულად, აი ილეთები, ხო არ შეიცვალა ამ სახეობაში, აი როგორ მოგახსენებთ, რომ საერთოდ ცხოვრება იცვლია და იცვლება და ყოველდღიურად ახალ-ახალი რაღაცა, მარტო ჭიდაობის სფერო თუ არა, ჩვენც კარგად ვიცით და ეხლა ანუ აუყეთ, ის აყევით ახალ ფეხის ხმას ნელ-ნელა მიყვებით და ამ ახალ რაღაცა ცვლილებებს ადვილად ითავსებენ ეს სპორტსმენები. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ყველანაირი ილეთები ტარდება ისეთი რაღაცა, აი ძველებიდან შემორჩენილებია ზოგიერთი ისეთი ილეთი, რომ ვერ გადააგდებ. გასაგებია. იმიტომ ის ძველი ვეტერანები ანუ ხერხემალია ის ჭიდაობის ხერხემალია და იმის შეცვლა და ახალი ჩანაცვლება ვერ მოხერხდება ფიზიკურად, ხო? მაგრამ ისეთი ილეთებია ზოგი, აი ქართული მოჭიდაოები, ჩვენები, აი ფალავანიც აყვავდა ვარდოშვილი, ამირან ვარდოშვილი, ოთარი ყურაშვილი, გულიაშვილი შოთა, რა ვიცი კიდევ ვინ არის ბოლოს კიდე, აი აბა დემეტრაშვილი არა, ფალავანი არ არის, მაგრამ მან ევროპა მოიგო, მსოფლიო მოიგო ახალგაზრდებს შორის, აი ეხლა კიდევ საქართველოს მოიგო ძიუდო და გამოჩენილი სპორტსმენები ყავს, მაგრამ როგორც ასეთი ილეთები ძალიან ბევრი იცვლება. გასაგებია. აი როგორ გითხრათ? მაგრამ ეგ თქვენთვის სიძნელეს არ წარმოადგენს, ხო? იმიტომ რომ იმდენად ხართ ამ სპორტის სახეობისთვის დაბადებული და შეყვარებული, რომ ადვილად უღებთ ალღოს და ეს ადვილად მიგაქვთ სპორტსმენამდე. თვითონ ჩვენი ეს გამოცდილი ტრენერები, რასაც ჩამორჩა, მასწავლებლები. არიან საშუალება, არიან ვიდეოები, თუ ვერ ანახა ამა თუ მწვრთნელმა, იმ ბავშვმა მოუტანა ისა გადაღებული ისა და ეხლა ყოველდღიურად რო ვარჯიშობენ. გასაგებია, უფრო უადვილდებათ ანუ. კი, სიძნელეს არ წარმოადგენს. აი ჩვენი ბექაური რო ოლიმპიური ჩემპიონი, რამდენი ისეთი ილეთი მოიგონა ლიპარტელიანმა და თუშიშვილმა და ესეთ გრანდებმა რა. ეხლა იმ ილეთებს ესე რო ვაკეთებენ, გადავცემთ მერე მომავალ თაობებს, კი, ნამდვილად. ხო, აბა რავი, რა ვიცი, გენაცვოს რა. კი, ძალიან საინტერესოდ საუბრობთ ბატონო ალექსანდრე და მე მინდა გადავიდე შემდეგ რესპონდენტთან. გამარჯობათ. ვესაუბრებით ჯუმბერ სიდამონიძეს, გახლავთ კომპლექსური სახეობების მენეჯერი. გამარჯობათ ბატონო ჯუმბერ. გამარჯობათ. როგორ ბრძანდებით? მადლობთ, თქვენ როგორ გიკითხოთ? კარგად, კარგად და ბატონი ჯუმბერი, აი ამ კომპლექსური სახეობების შესახებ მოგვიყვება, ძალიან საინტერესოდ დარწმუნებული ვარ. კი ბატონო. პირველ რიგში დავიწყებ იქიდან, რომ მე ამ სპორტ სკოლაში 34 წელია რაც ვმუშაობ. 34. მე როგორც სპორტსმენი ვიყავი ფეხბურთელი, ვთამაშობდი კასპის განთიადში, 10 წელი ვითამაშე კასპის განთიადში და აი ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა შეიძლება ითქვას, რომ არის სპორტ საზოგადოება შრომითი რეზერვების საკავშირო ჩემპიონატის გამარჯვებული ვარ. ესეთი სამი პიროვნება ვარ სულ კასპის რაიონში. ერთი დაღუპულია ცხონებული შალვა წითური და ერთი მე ვარ და ერთი ვლადიმერ მამულაშვილი მეტეხიდან. დიახ. ეს სამი ადამიანი ვართ, როდესაც საბჭოთა კავშირის ჩემპიონები ქვია, შრომითი რეზერვების ხაზით. დიახ. რაც შეეხება აქ მუშაობას, მოგახსენეთ 34 წელი აქ ვმუშაობ. ჩვენ კომპლექსურ სახეებში გაერთიანებულია კალათბურთის, შაშის, ჭადრაკის, მაგიდის ჩოგბურთის, კიკბოქსინგის, კარატეს ჯგუფები. რო ვთქვათ ეხლა წარმატებები გუნდურ სახეობებში ცოტა ძნელია რამეს მიაღწიო ეხლა საქართველოს მასშტაბით და ინდივიდუალურ სახეობებში ბევრად უფრო ადვილია, რადგან თვითონ თავის თავზეა დამოკიდებული სპორტსმენზე თავისი შედეგების მიღწევადობა. ძირითადად შეიძლება ითქვას აქ, რომ აი უფრო კალათბურთი არის უფრო წამყვანი სახე პრესტიჟული და უფრო სასურველი, უფრო კალათბურთზე მოყავთ წამყვანი სახეობა ჩვენ სპორტ სკოლაში. ბავშვები ძალიან ბევრი გვყავს, ერთი 150-მდე ბავშვი ვარჯიშობს, 8 მწვრთნელი მუშაობს ამ ბავშვებთან. კალათბურთის განვითარებაზე კიდევ დიდი გავლენა იქონია იმან, რომ ჩამოყალიბდა დიდი გუნდი, რომელსაც გრიფინი ქვია და თამაშობენ ა-ლიგაში. ეს ბავშვებისთვის არის ძალიან დიდი სტიმული. ჩვენი აღსაზრდელებიც თამაშობენ იქ, სამი ბავში არის, ან რომლებიც გამოდიან ამ გრიფინის შემადგენლობაში და ველოდებით, რომ სხვა ბავშვებიც თავიანთი ნიჭი და ტალანტით მიაღწევენ იმას, რომ დაიმკვიდრონ ადგილი დიდ გუნდში, რომელსაც გრიფინი ქვია. ეს კასპიელებისთვის დიდი მიღწევა არის, კასპისთვის კალათბურთი ყოველთვის არ იყო ხოლმე წამორჩენილი სახეობა და ახლა ამჟამად ამ გუნდის შექმნამ გამოიწვია ის, რომ მთელი კასპიის მოსახლეობისთვის საგულშემატკივროდ ივსება დარბაზი, 500 კაციანი დარბაზია და მაყურებლებისთვის განკუთვნილი და ვერ ეტევა ხალხი, უფრო აი კიბეებზე ბევრჯერ ყოფილა, რომ კიბეებზე არიან ჩამოსხდარები და იქიდან უყურებენ. ეს რაც შეეხება კალათბურთს, გარდა ამისა შეიძლება ითქვას, რომ აი ინდივიდუალურ სახეობებში გვაქვს წარმატებები. კარატეში ხუთი მოსწავლე ყავს საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში. გახლავან მწვრთნელები დავით დალაქიშვილი და ალექსანდრე მანძულაშვილი. მათი მოსწავლეები გამოდიან საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში, წარმატებული კარატისტები არიან. კიდევ რა შეიძლება ითქვას, ხო, გარდა ამისა, აქტიურად ვატარებთ სპორტულ ღონისძიებებს სპორტის სხვადასხვა სახეობებში. მასიური გავხადეთ უკვე ყოველწლიურად. დაგეგმილი გვაქვს ხოლმე სხვადასხვა წარსული პიროვნებების სახელობის გასაგებია, აქტივობების ჩატარება სხვადასხვა სახეობის, შეგიძლია გადავხედოთ, გამოკრულია მათი აფიშები. კალათბურთში ცხონებული კოტე ჩხარტიშვილის ხსოვნის თასზე ვატარებთ ხოლმე რესპუბლიკურ ტურნირს. აფხაზეთში გმირულად დაღუპული გოჩა თათრიშვილის ხსოვნის ტურნირს ვატარებთ ხოლმე. ჭადრაკში ვატარებთ ხოლმე ცხონებული შოთა ჯაბაურის ხსოვნის ტურნირს, თანაც რესპუბლიკური დონისა ხოლმე ეს შეჯიბრი და მასში მონაწილეობენ 30 წელს გადაცილებული მოჭადრაკეები. ესეთი ღონისძიება საქართველოში მე მგონი არსად არ ტარდება. ჩვენ ვატარებთ, აქ კასპში ვატარებთ და მონაწილეობენ საქართველოს მასშტაბით, აი კახეთიდან დაწყებული. ანუ დაინტერესება არის ძალიან დიდი. დაინტერესება, აი მოდიან უკვე ყოფილი სპორტსმენები, ვინც ადრე თამაშობდნენ, შედეგები ქონდათ და ამჟამად უკვე ან სამწვრთნელო მოღვაწეობას ეწევიან, ან შეიძლება არც ეწევიან, მაგრამ ის სპორტი და ის ჭადრაკი უდევთ თავში და ვაძლევთ ჩვენ იმის საშუალებას, რომ გაიხსენონ და პატივი მიაგონ. პატივი მიაგონ, თუნდაც შოთა ჯაბაურის ხსოვნას, რომლებიც იცნობდნენ, პირადად იცნობდნენ ამ პიროვნებას. შოთა ჯაბაური გახლდათ კასპის ინდუსტრიული ტექნიკუმის პედაგოგი იყო. დიახ. და ამასთანავე იცავდა რაიონის ღირსებას ჭადრაკში სხვადასხვა დროს, სანამ შეეძლო. კიდევ რა? ბატონო ჯუმბერ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ფაქტიურად ეს არის კომპლექსი, სპორტული თამაშებების კომპლექსი და აი ამ კუთხით, აი რას ეტყოდით კასპის მკვიდრ მოსახლეობას, მათ შვილებს, აი რა მესიჯი შეიძლება რომ თქვენი მხრიდან მივაწოდოთ? კასპის ახალგაზრდობას მე ვეტყოდი, რომ რაც შეიძლება მეტად იარონ სპორტის ნებისმიერ სახეობაში, ნებისმიერში. ქუჩაში დგომას და დროის უქმად ხარჯვას ჯობია, რომ სპორტში იყვნენ დაკავებულები და თუ ექნებათ ნიჭი და ტალანტი, შრომით კიდე ყველაფერი მიაღწევენ იმ წარმატებებს, რომელსაც ქვიათ ჩვენი რაიონის ღირსება და ჩვენი რაიონის სახელი, რომ გავიდეს, კი, რა თქმა უნდა, საზღვრებს გარეთ ცნობილი გახდეს ნებისმიერი სპორტის სახეობაში და კიდევ და კიდევ მე მინდა რომ წარმატება გისურვოთ, ჩემო რადიო მსმენელო, მგონი რომ ძალიან საინტერესო თემატიკით ვიყავით დღეს ჩვენ შემოფარგლული და მე მგონი რომ თქვენთვის სასურველი და სასიამოვნო ინფორმაცია მიიღეთ სპორტ კომპლექსთან დაკავშირებით. და დაინტერესების შემთხვევაში, ბატონო ჯუმბერ, სად შეიძლება რომ მოგმართონ ბავშვებმა? დაინტერესების შემთხვევაში ნებისმიერ მშობელს პირველ რიგში იწყება მშობლიდან. დაინტერესება სპორტში, რომ ჩააბას თავისი შვილი. დაინტერესების შემთხვევაში შეუძლიათ მოგმართონ სპორტული სახეობების სპორტკომპლექსში. სპორტკომპლექსში ან მე მომმართონ, ან ჭიდაობის მენეჯერს მიმართონ, ან კიდევ ფეხბურთის მენეჯერს მიმართონ. ეს ყველაფერი არის უფასო, როგორც რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის უფასო, არანაირ ხარჯებთან არ არის დაკავშირებული. ზოგმა არც იცის, ბევრმა არც იციან, გონიათ რომ აქ ფასიანი წრეებია და არ მოყავთ თუ ვერ მოყავთ. და ალბათ მისაღები იქნება, რომ გაიგონ, მაინც დღეს მაინც გაიგონ, რომ უფასო წრეები გვაქვს, ბავშვები ვარჯიშობენ უფასოდ, ჩვენ უზრუნველყოფთ მათ სპორტული ფორმით, შეჯიბრებებზე წაყვანით, წამოყვანით ჩვენი ხარჯებით ყველაფრით. და ამიტომ ბავშვებს შეუძლიათ, რომ აი ხარჯების გარეშე მოიწადინონ და ივარჯიშონ და შედეგებსაც მიაღწევენ. ასე რომ, ჩემო მსმენელებო, მე მგონი რომ ეს პოდკასტი შედგა და თქვენ კი ისეთი სასურველი და სასიამოვნო ინფორმაცია მოგაწოდოთ იმის თაობაზე, რომ ყოველგვარი თანხების დახარჯვის გარეშე შეიძლება თქვენ შვილს, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავდეს. ასე რომ, წარმატებებს გისურვებთ, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.